დაგვიერთება არჩილ თალაკვაძე, ვიცე-სპიკერი, რომელიც უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. ბატონო არჩილ, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობისა, ნინო, მოგესალმებით და მივესალმები საზოგადოებას. მოგესალმებით. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა თქვენს ოპონენტებში პრემიერის განცხადებას, რომ თუკი მერი იქნება ოპოზიციის წარმომადგენელი, მას ექნება მინიმუმის გაკეთების საშუალება და ეს ფაქტი იქნება მუდმივი საბოტაჟის, ქაოსის და არეულობის საფუძველი. ამის თქმის საფუძველი მხოლოდ წარსული გამოცდილებაა. ამის თქმის სრული საფუძველი გვაქვს ჩვენ, ქართული ოცნების ნებისმიერ წარმომადგენლებს, მეც მინდა გამოვეხმაურო ჩვენი გუნდის ლიდერების განცხადებებს და პირდაპირ უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ ნამდვილად ასეა, თუ ნაციონალურ მოძრაობას მიეცა საშუალება სადმე რომელიმე კანდიდატის გაყვანის შანსი ჰქონდეს და გამარჯვებისთვის იბრძოლოს, ისინი აუცილებლად ამას გამოიყენებენ დესტაბილიზაციისთვის, გამოიყენებენ არეულობისთვის, გამოიყენებენ პოლიტიკური საბოტაჟისთვის. რა გვაძლევს ამის თქმის საფუძველს? ყველაფერი ხელის გულზე დევს. ახსოვს ჩვენ საზოგადოებას, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ოპოზიციამ მიიღო საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ოპოზიციური ელექტორატისგან და მათ მხარდაჭერებს მოატყუეს პარლამენტში კი არ შევიდნენ სამუშაოდ. მით უმეტეს პანდემიის პირობებში, როდესაც ქვეყანას ყველაზე მეტად სჭირდებოდა ფუნქციური ინსტიტუტები და ფუნქციური პარლამენტი. არამედ ისინი პირდაპირ გადავიდნენ ხელოვნური კრიზისის შექმნის გეგმაზე, მოაწყვეს საბოტაჟი და 7 თვის განმავლობაში არა საქმის კეთებით, არამედ ქვეყანაში არეულობის და დესტაბილიზაციის შემოტანით იყვნენ დაკავებულნი. ამიტომ, როცა უახლესი მაგალითები გვაქვს ასეთი, რა თქმა უნდა, ადგილობრივ არჩევნებში ნებისმიერ მუნიციპალიტეტში, სადაც მათ ექნება ჩანსი, რომ თავისი კანდიდატი გაიყვანონ, რა თქმა უნდა, მიმართავენ იგივე გეგმას და ისინი ამ ადგილს გადააქცევენ არეულობის და დესტაბილიზაციის კერად. ეს არის მოცემულობა და ამაზე ვფიქრობ, კითხვის ნიშნები ძალიან ცოტა სჭება ჩვენ საზოგადოებაში. მე კიდევ სხვა მაგალითებიც შემიძლია, ნინო, შეგახსენოთ, როდესაც შუალედური არჩევნები იყო თუნდაც სამეგრელოში, სხვა მუნიციპალიტეტებშიც გახსოვთ მაშინ მიხეილ სააკაშვილის და მისი გუნდის ლიდერების განცხადებები, რომ აქედან უნდა ავადუღოთ საქართველოს, აქედან უნდა დაიწყოს ხელისუფლების დემონტაჟი და ასე შემდეგ ინსტიტუტებზე შეტევის პირდაპირი მოწოდებები იყო, მათ შორის ძალადობრივი დამხობისკენ. ამიტომ აქ არაფერი გასაკვირი არ არის, არაფერი სენსაციური ამაში არ არის. პრემიერ-მინისტრმა პარტიის თავმჯდომარემ თქვეს ის, რისი რეალური მაგალითებიც საზოგადოებას აქვს, აი უახლეს წარსულში და ამის თქმის საფუძველს გვაძლევს სწორედ ნაციონალური მოძრაობის გენეტიკური კოდი, რომელიც პირდაპირ არეულობაზე, პირდაპირ დესტაბილიზაციაზე გახლავთ მომართული. გასაგებია, ბატონო არჩილ, ოპოზიციის ლიდერები და მაგალითად ზურაბ გირჩი ჯაფარიძე ამბობს, რომ ნებისმიერ ოლქში გამარჯვებას უყურებს ის როგორც გზას, რომ დაინიშნოს ხელახალი არჩევნები. რა შანსია ამის, მე მაინტერესებს, აი რას ფიქრობთ, რატომ აყენებს ოპოზიცია ისევ ხელახალი არჩევნების საკითხს? რეალურად არსებობს პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში, რაზეც აპელირებს სულ ოპოზიცია. თქვენც იგივე მაგალითი მოიყვანეთ პრაქტიკულად კითხვის სახით, როდესაც ჯაფარიძე ამბობს, რომ ეს საქმის კეთების და მუნიციპალიტეტში რაღაც განვითარების წინაპირობა კი არ იქნება, არამედ რაღაც პროცესის დასაწყისი იქნებაო. ანუ ეს რაღაც პროცესი ყველამ ვიცით რაც არის და აგერ რამდენიმე მაგალითი მე დაგისახელეთ. ეხლა რაც შეეხება საქმის გაკეთებას შეძლებენ თუ ვერ შეძლებენ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ თანამოქალაქეს ახსოვს ამ წლების განმავლობაში ქართულმა ოცნებამ თუ რისი გაკეთება შეეძლო, თუნდაც მუნიციპალიტეტების დონეზე ეს არის ძალიან ბევრი სოციალური პროექტი, ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი, ეკონომიკური ინიციატივები, სოფლის მეურნეობა ჩაბრძანდით ნებისმიერ მუნიციპალიტეტში. თქვენ ნახავთ ახალ სკოლებს, ნახავთ საბავშვო ბაღებს ახალ აშენებულს, ნახავთ ცენტრალურ მაგისტრალებს აშენებულს, ნახავთ გაზიფიკაციას, რომელიც გაკეთდა ძალიან ბევრ სოფელში, ნახავთ სოფლის მეურნეობის პროექტებს და მოწესრიგებულ საკითხებს, რომელიც წლების განმავლობაში იდგა და იყო გადაუწყვეტელი. გარდა ამისა, ნინო, მე შემიძლია კიდევ ერთ საინტერესო მაგალითი შემოგთავაზოთ. დღეს მე გერთვებით ოზურგეთიდან, იცით რომ აქ პირველ ტურში ჩვენ დიდი უპირატესობით დავამარცხეთ მოქმედი მერი ნაცმოძრაობასთან ერთად და ოზურგეთმა მათ შორის ძალიან კარგად იცის თუ რას ნიშნავს ოპოზიციონერი მერი. ბოლო წლების განმავლობაში მოქმედი მერი აკეთებდა ყველაფერს ოპოზიციის და ნაციონალური მოძრაობის ინტერესების გაძლიერებისთვის და ის ებრძოდა ქართულ ოცნებას იმის ნაცვლად, რომ მიეხედა მუნიციპალიტეტისთვის, ქალაქისა და სოფლებისთვის. ამიტომ აქ
პირდაპირ ჩანს, აი რომ ჩამობრძანდეთ, თქვენ ნახავთ რომ ცენტრალურ ხელისუფლებას აქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი გაკეთებული, აშენებული ახალი სკოლები, არის ცენტრალური მაგისტრალები გაკეთებული, გაზიფიკაცია, სოფლის მეურნეობის სფეროში არის საინტერესო პროექტები და ცენტრალური ხელისუფლების მიერ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა. საპირისპიროდ ძალიან ცოტა აქვს გაკეთებული მოქმედ მერს და პრაქტიკულად შეხვედრებს ჩვენო ვატარებდით, მოქალაქეებს ძალიან უჭირთ ერთი მაგალითის დასახელებას თუ რა გააკეთა მოქმედმა მერმა და მერიამ ოზურგეთში, რომელიც ახსოვთ მოქალაქეებს, როგორც საამაყო პროგრესული და ჩვენი ქალაქისთვის რაიმე წინსვლის მომტანი პროექტი. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი, ჩვენ აქ მეორე ტურში უპირისპირდებით პრაქტიკულად მოქმედ მერს ნაცმოძრაობასთან ერთად ის გახლავთ ნაციონალური მოძრაობის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი პირდაპირ და ის ცდილობს, რომ საზოგადოებას ასე თქვათ, დაუბრუნოს როგორმე ნაციონალური მოძრაობა ამ ქალაქში, რა თქმა უნდა, თითოეულმა ოზურგეთელმა კარგად იცის, რას ნიშნავს ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში. სწორედ ამიტომ ჩვენ მოვიგეთ პირველ ტურში დიდი უპირატესობით და მეორე ტურშიც გავიმარჯვებთ დიდი უპირატესობით. გაცილებით მეტი პრობლემა იქნება სხვა მუნიციპალიტეტებში, იმიტომ რომ ოზურგეთში სიტუაციას აბალანსებდა ის, რომ ქართულ ოცნებას ამ წლების განმავლობაში ჰქონდა უმრავლესობა საკრებულოში, მაგრამ დღეს რითაც იმუქრება იმერეთში თუ სამეგრელოში ნაციონალური მოძრაობა, მათ აქვს პრეტენზია, რომ საკრებულოშიც და მერიაშიც ჰქონდეთ წამყვანი პოზიციები და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ისინი სრულად გამოიყენებენ თავის რესურსს და ამ ორივე მიმართულებას, რომ იქ დაიწყონ არეულობა, დაიწყონ საბოტაჟი სახელმწიფოს წინააღმდეგ და რა თქმა უნდა, მოქალაქეები იქ არ უნდა ელოდონ, რომ ამ ადამიანებს ექნებათ რაიმე განვითარების სურვილი და мотиваცია. პირდაპირ გეუბნებით, ექნებათ სურვილი, რომ დესტრუქცია, არეულობა და დესტაბილიზაცია შემოიტანონ ქვეყანაში. სწორედ ამიტომ პრინციპულია, რომ ნაციონალურ მოძრაობამ არ გაიმარჯვოს ამ არჩევნებში არც ერთ მუნიციპალიტეტში და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების მხარდაჭერით ჩვენ დავამარცხებთ ყველგან, ყველა მუნიციპალიტეტში ნაციონალურ მოძრაობას და ქართული ოცნება აიღებს კვლავ პასუხისმგებლობას მომავალში. დიახ, ბატონო არჩილ, აი ოპოზიციურ გაერთიანებაზე მინდა დაგისვათ შემდეგი შეკითხვა, რამდენად გაართულა ხელისუფლებისათვის საქმე ოპოზიციურმა კოალიციამ თბილისში. როგორ უყურებთ კოალიცია ზოგადად, სადაც არ არის მაგალითად ის პარტია, გულისხმობ მაგალითად გიორგი გახარიას და ანა დოლიძეს, რომლებიც პირველ ტურში მესამე და მეოთხე ადგილებზე გავიდნენ. აი, როგორ უყურებთ აი ამ კოალიციას და საერთოდ ასევე საინტერესოა თქვენი აზრი არჩევნების შემდეგ და დამარცხების შემდეგ სად წავა ოპოზიცია, სად წავა ნიკამელია, სად წავა მიხეილ სააკაშვილი. ხო არის საუბრები იმაზე, რომ იქ არის დაპირისპირება და რეალურად მიხეილ სააკაშვილი ჩამოაცილებს ნაციონალურ მოძრაობას ნიკამელიას. ნინო, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ დღეს თუ ოპოზიციურ პარტიებს აქვთ სხვადასხვა ნომრები და აქვთ სურვილი, რომ სხვადასხვა პლატფორმებით და იდეოლოგიით და ლიდერებით წარდგნენ საზოგადოებასთან, დღეს თუ საერთოდ საუბარი არსებობს, რომ პარლამენტში არის მრავალპარტიული წარმომადგენლობა, თუ საკრებულოს არჩევნებში იბრძოდა სხვადასხვა პარტია და კანდიდატები პირველ ტურში, ძალიან კარგად იცით თქვენ, რომ ეს შესაძლებელი გახდა იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ ამ წლების განმავლობაში გაატარა ფუნდამენტური დემოკრატიული რეფორმები, რომელიც სხვათა შორის ყველა წინა ხელისუფლების და ყველა პოლიტიკური თაობის გაცხადებული სურვილი იყო, მაგრამ იმასაც ხედავდით, რომ ისინი ერთს ამბობდნენ, მეორეს აკეთებდნენ, ამახინჯებდნენ კონსტიტუციას, თავის თავზე მოირგეს რამდენს გზის საარჩევნო კოდექსი, არასოდეს არ შეცვალეს საარჩევნო სისტემა, სანაცვლოდ ეს გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ქართული ოცნების დემოკრატიული რეფორმებით გახდა შესაძლებელი, რომ სხვა პარტიებსაც ჰქონდათ შანსი და ჰქონდათ რეალური შესაძლებლობა, რომ თავი დაეღწიათ ნაციონალური მოძრაობის რადიკალური ჯგუფის შანტაჟისგან, თავი დაეღწიათ იმ წარმოუდგენელი დეზინფორმაციის და პროპაგანდისგან, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა იყენებდა სხვა პარტიებზე ზეწოლისთვის. ჩვენ გვახსოვს კიდევ ერთხელ მოვიყვან ამ მაგალითს. ჩვენ გვახსოვს, რომ 7 თვის განმავლობაში ეს პარტიები, რომელიც ახლა თბილისის არენაზე გამოვიდნენ და ჩვენს კანდიდატს ბატონ კახა კალაძეს და ქართულ ოცნებას რაღაც ემუქრებოდნენ, რომ აი გავერთიანდითო. ყველას კარგად გვახსოვს 7 თვის განმავლობაში ეს ხალხი იდგნენ მაშინაც ერთად და ერთადერთი ბუნებრივი კითხვა, რაც ჩვეულებრივ მოქალაქეს უჩნდება, არის რომ როდის იყვნენ ისინი ცალსაკე, როდის იყვნენ, როდესაც ხელოვნური კრიზისი შექმნეს იყვნენ ერთად, როდესაც ხელისუფლების დემონტაჟით იმუქრებოდნენ არჩევნების გვერდისავლით,
მაშინაც ერთად იყვნენ, დღესაც გამოვიდნენ სცენაზე და არიან ერთად. შესაბამისად, ეს ხალხი ჯერჯერობით არასოდეს არ დაშლილან და ჯერჯერობით მათ რეალური კონკურენცია ერთმანეთთან არ ქონიათ. მათ ქონდათ ყოველთვის გაერთიანების სურვილი ქართული ოცნების წინააღმდეგ. მათ დაგვიანოსეს რეფერენდუმი, ჩვენ ვთქვით, რომ სამართლებრივად აქ რეფერენდუმის გამოცხადება არის ღიმილისმომგვრელი და უცოდინრობა ელემენტარული, როგორც შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და მუნიციპალური არჩევნები იყოს რეფერენდუმი, მაგრამ ეს რეფერენდუმი წააგეს. ამბობდნენ, რომ ქართული ოცნება ვერ აიღებს 53%-ზე მეტ მხარდაჭერას. ჩვენ ვამბობდით, რომ მინიმუმ გავიმეორებთ საპარლამენტო არჩევნებში მიღებულ მხარდაჭერას და ასეც მოხდა. საზოგადოებამ ჩვენ მოგვცა მაღალი ლეგიტიმაცია ადგილობრივ არჩევნებში. შესაბამისად, დღეს რასაც ხალხს ატყუებენ და ასაღებენ თავის თავს, რომ ვითომ გაერთიანდნენ და კოალიციური ერთობა შექმნეს, სინამდვილეში ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველანაირი წინაპირობა შევქმნით მრავალპარტიული პოლიტიკისთვის, ეს არის მაინც ერთი ძალა და ეს არის ნაციონალური მოძრაობა დაშლილი სხვადასხვა ფერებში, სხვადასხვა ნომრებში და ლიდერებიც კი, რომელიც მაგის გარშემო იყრიბებიან, თავის დროზე მათი უმრავლესობა იყო ნაციონალური მოძრაობის წევრი და წარმომადგენელი. აი ეს არის სიმართლე დღეს, თუმცა მე მინდა პოზიტიურ ნოტაზე დავასრულო, რადგან თქვენ საუბრობდით კოალიციაზე, ნამდვილად მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში საქართველოს ექნება შესაძლებლობა ყავდეს რეალური ოპოზიცია, რომელიც რაღაც 53%-ის გარშემო და წინააღმდეგ კი არ არის გაერთიანებული და რეფერენდუმებით კი არ იმუქრება, არამედ მართლაც თავაზობს საზოგადოებას განსხვავებულ პროგრამებს, თავაზობს განსხვავებულ ლიდერებს და განსხვავებულ შეთავაზებებს აჩვენებს არჩევნებში. წარმოუდგენელია, როდესაც მემარცხენე, მემარჯვენე და ცენტრისტული იდეოლოგიის პარტიების სრულიად ერთმანეთთან დაპირისპირებული პარტიები ვითომ წინა თვეებში დღეს ესე სიამტკბილობით ერთიანდებიან, რა თქმა უნდა ეს გახლავთ მორიგი ფარსი. დიდი მადლობა ბატონო არჩილ, უნდა დაგემშვიდობოთ არჩილ თავლავკაძე პარლამენტის ვიცე-სპიკერი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.